ღმერთო, მიიღე ვედრება. ეს შემი სათხოვარია. გარდა მეკარგოს გული და მე შენი სახსოვარია. გონებას ფიქრის დანჯავდე, გულს ცეცხლის ვავდეს ძლიერ. შიოდ მწყუროდეს კეთილი, ვერ გავძღე მოკვდე მშიერი. და მასვენებ ნურადრო, მამყოფე შეძრწუნებული. ხოლოდ მაშინ ვარ ბედნიერ, როცა ვარ შეწუხებული, როცა გულს ცეცხლი მენება, გონება მსჯელობს საღადა, მაშინ ვარ თავისუფალი. თავს მაშინ აგრძნობ ლაღადა, მფარავდეს შენი მარჯვენა, კალთა სამოსლი შენისა. სანამ არ მოვა დროშავი, სულ ბოლოა მოქშენისა. სული შენ, ლეში მიწასა, აღარა ვგლოვ ამას, თევზი წყალს, სასა ვარსკვლავი, შვილი დედას და ნანას. ოჯახის პატრონ მისტუმ გზავრივა რუბინა უმეგობრო უპატრონ მოგზანი შენი ჭირი მოგზანი ღმერთი გადღეგზელებს ვაი შენ ჩემო თავ როგორ არ გისტუმრე ღმერთო ვინ ხარ ახ ღმერთი ხარ ანგელო თითქოს მინახი ხარ სადღაც ერთხელ კი არ ავთასჯერ თითქოს შენი სახელიც ვიცი თითქოს შენს გულთან ბევრჯერ ჰქონია საუბარი მაგრამ ასე ცხოვრად არასდროს არ მინახი ხარ შემო ქვეყნიურო ღმერთო მე რა ღირსი ვარ რომ შენ კადრულობ ჩემთან სტუმრობას მე რა ღირსი ვარ შენ ყურადღების შენი სიყვარულის არავარ ღირსი და ამით უფრო ვარ ბედნიერი რა გინდა შეცხრილო შენ ჩემთან ახალი გავს ესთვის მიშხამავ ჩემ ტკბილოცნებას გამშორდი წადი არ მინდა ქვედამდე მიუწი ხარ აცილი არ ძავა ვერ ძალით გამაგდე ენით რაც გენებოს ისაბრძანე მეშინ ოდნავადაც ვერ შემდრეკ რადგან სრულია ჩემი ბუნება გულსადი ჯიჭკი, მით ვერ გაიგე რომ უძლეველი ვარ.
ცხოვრება დუმა ავთალოდ და ვიყოთ სანამ ავარდ. მე მხომ იცი რომ სულ ყველაფერს ფოლოვობს და სასრული. მაგრამ ვისწრაფება. ფიქრი. გრძნობა. სიყვარული. პრობა და ყველა ის რა ცხოვრებაში ადგენს. აძინებს მაგ ფიქს ამოვებისას. ყველაფრის დასასრულისას. ჩვენი ბუნება ამას ვერ გაიგებს, რადგან იგი შხამია. საწამლად. ხო. სიმართლეს რაც აგეთქვი შხამია. საწამლაია. სანამ შენ ცოცხალი ხარ, მე ვერავინ ვერაფერს დამოკლებს. რასაცენ ამბობე, რომ მართალი იყოს, მაშინ როგორ გაგვე ცხოვრების? სათქმულავით, რომ ცხოველთა ხოცვა გინდა ხის მოჭრა ცოდო იყოს. სოდოდ რაც ჩავთოლოთ, რაც უფლისაგან სოდოდ არ გვეთვლების. ხე, ბალახი და ცხოველები ცოდო არის. განაკასის კლა ყველას არ შარბობს. გინდმტერიც იყოს. მაშინც მამულს გვართმევს. ცოლს პტაცებს. რჯულს გილანძღავს. იმატრავო. ასნე მოიდა შატირსა. ქისტებმა მოქცეს ზიანი. დაგვიწიოკეს მწყემსები, ავნი ავი ზნიანი. ალუდა ქეთელაური, კაცია დავლათიანი. საფიხნოს თავში დაჯდების სიტყვა მაუდის გზიანი. ბევრქის მაჭრა მარჯვენა, სადა ფრანგული ფხიანი. ცუდას რად უნდა მტერობა, კარგია მუდამ მტრიანი.